ჭაბუ ამირეჯიბის მთაწმინდის პანთეონში დაკრძალავენ სამების საკათედრო ტაძრიდან გამოსვენების ცერემონიალი რამდენიმე წუთში დაიწყება. სამებაში დილიდან სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობდა. თამარ თარახველიძე ჩაუერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. დიახ, 2 საათზე დამთავრდა ჭაბუ ამირეჯიბის სამოქალაქო პანაშვიდი. ამ წუთებში უკვე ცხედარს გამოასვენებენ სამების საკათედრო ტაძრიდან და ჭაბუ ამირეჯიბს დაკრძალავენ მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. სამების საკათედრო ტაძარში დღეს ჭაბუ ამირეჯიბის ოჯახის წევრებს მიუსამძიმრეს პოლიტიკოსებმა, ხელოვანებმა და ოჯახის ახლობლებმა. არის დიდი მწერალი, კლასიკოსი. მან თავისი შრომით გააცნო მსოფლიოს ქართული ლიტერატურა, თავისი ჩვენი კულტურა და დღეს ჩვენ ვლობთ ჩვენ იზიარებთ ოჯახის მწუხარებას. ეს არის მწუხარება არა მარტო ოჯახის, არამედ მთელი საქართველოს. დღეს მთაწმინდის მიწა მიიბარებს კიდევ ერთ ღირსეულ მამულიშვილს. კაცს, რომელმაც მთელი თავისი შემოქმედება სამშობლოს სიყვარულს მიუძღვნა. უდიდესია მისი გარდაცვალება, უდიდეს ტკივილს იწევს ყოველ ჩვენთაგანში. მაგრამ ამ ტკივილს დიდი სიამაყეც ახლავს. ბედნიერია ერი, რომელსაც ესეთი კლასიკოსი ჰყავს. ეხლა, როდესაც ჭაბუ ამირეჯიბის სახელი ისტორიის საკუთრებად იქცა, მისი შეგონება ჭკუით ქართველებო უფრო დიდ პასუხისმგებლობას გვიჩენს. ძალიან დიდი მწერალი ბატონი ჭაბუა, ზეცურ საქართველოში გადადის ის დღეა, მახსენდება მისი ნაწარმოებები, მახსენდება ის გმირი, რომელიც თოვში მარტო მიდის და ესევე მარტო ვაცილებთ მას. დიდი მადლობა მისურს იმ ზნეობრივი გმირებისათვის, რომლებიც ჩვენ გვეხმარებოდნენ ცხოვრებაში და რომელთა მაგალითად ჩვენ ვიზრდებოდით. სრულიად უყურადღებოთ მიტოვებული გავაცილეთ ამ ქვეყნიდან და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ერი მას საკადრის პასუხს მიაგებს დღეს მთაწმინდის პანთეონზე დაკრძალვით და მომავალი თაობები ჭაბუ ამირეჯიბის მაგალითზე გაიზრდებიან და მადლობა ღმერთს, რომ ამ ეპოქალური მასშტაბის ქართველის დროს ცხოვრობდით ჩვენს ქვეყანაში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჭაბუ ამირეჯიბი 12 დეკემბერს 92 წლის ასაკში ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. ჭაბუ ამირეჯიბი იქნება უკანასკნელი, ვისაც მთაწმინდის პანთეონში დაკრძალავენ. მადლობა თამარ, თარახველიძე იყო.